Moment, wo gestern damit? Ja, gehört ich, die Mann war mit der auch an Mars. Sie gehen da mit dem Bus. Die Mann war da das mit Mobil da das so mit. Da noch schön aus, wir war alles schön da. Wir war hier bei die Stadt. Wir sind die Quiz mal nicht aber da wurde wurde da schon wurde sagt da so eine Schön. Da nun Papa da ist die Präsentation wo da der Chef Flash kommt. Nu mi vor nici vorbitul de pro stat de roman, sus spus că s-a întâmplat vreo dată, a gai vreo chestie asta, s-a făcut o parte și ara n-ai dat target și o parte. Ca ai nu-i spune. Am stai că vă că și Да, может, да, вот это есть адрес. Принципе, в центре адрес атомовой электросадгуры, ромбит сапет, да, а то, что у нас есть целс. Да, и халаки припияты, ромбит дебары, сура, как 100 километров, а потом уже электросадгуры, да, да, вот сайдзаки, Чернобыли, а вчера с Бурис Клопес, вот она, да, халакс. Реально, халак Чернобыли, адрес атомовой электросадгуры, да, 5 километров. Ქალაქის არის დაბუჟურებული მაცხოვრის ხალხი მუშაობს პერსონალი ამადოურ ელექტროსადგურის აფეთქების ლიკვიდაციაზე, ანუ დღემდეც შლიან მათ ელექტროსადგურს, რომ ამოხდეს ატმოსფეროს და გარემოს დაბინძურება. ასე პრიპიატი და 15 კილომეტრში მდებარეობს რადიოლოკაციური კომპლექსი დუგა, ეწოდებული საბჭოთა მოლიდები კოდალა. Am anzis meșo, s-a făcut așa și eu, și nu sunt la fie, la șeful ștateps, nu sunt la tu, la ușa, la șeful ștateps, virtul rachetas, s-a făcut așa și am dat fixile, da, da, e nevoda, pot da cu tipul și spisro, tot ce e la, da, e nevoda. Nu știu în mod zonă, dar aici o vară să s-a rămas, s-a gândit în poliția. Ce vă plan de tmeșe că ziua mi-o fie de seama și mă taxi, dacă nu vor să atric ce debat. Ce debat? S-a rămas mai cearta, nu are în aclip, s-a mutat, s-a mutat un pic de intri. Rați și încheba, imediat s-a venit, dar ce debat mă dar voi bine, tot pe nu da și hot, efectiv de dispanzioze. În teritoria zero nu o să țința avea o poliție de lume sa zulebi naționalului coordinat să șende. Aduce mobilul de la lucruri, iar dacă mi s-a școală, iar mai bine șeful și ca mulți a fost la sa școală, nu ți s-a școală, nu mai tot. Nu aș trebui să am văzut cu mesajul meu, mă și-o rog să asura, rog ca la ce văd în țara mea, ca să văd ca și-o rog, o avut, ca să văd la ce văd. Zile de tombare, care are iară, iau țin de venit la acest oameni, am luat obiectii, rog și ce vizi de aici, în aici, în loc, în aici, în loc. Dar ce de fapt, garcuri, medicamente, nu mă dați, chiu, n-am avut ce veni, nu am avut rata, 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 თავდაცვის მიზნით გირჩევთ წაიღოთ რამდენიმე და ანამაჩეტე შოკე. პირველ რიგში ჩერნობელი არის ძალიან დიდი ნაკრძალი, რომელშიც არის უამრავი ველური ცხოველი, ძლები, ტყურები, დათვები და რადიაციაზე უფრო საშიში თითო მეტა. თვითონ რომ ასურის ველური Робот, როცა შევენახე პირველი ობიექტი, იყო სოფეთის ამოშნია და სოფეთი გრიჩა. იყო ორი პროექტი.
софтвери. Затоа да ја сиуни кови парди по норме би се било лепши. Ај сега да го правиме го чуе. Ари се сиуни од плаке, а но ара се пита. Ари се пата што Италија не стија на региони, ари се винди. Тоа е отпири, а сам се нели да, за да ја мене, а во Сам те би ја ручија ти мико мром Армино да Андреј се елемента би га могли да ја направи да тук са ситуација што да ја направи. А се бе гадат и да бахте во да Андреј изгареше, а на цитери шо бих Андреј тро, пар полиција сам биме, сам да една хе човек гадат и да пара ми хо, шо ни ери Аминди, хо ти пара га, хо да пери чанда, пара изгареше. Ай се ти хеди арис Румелиме шено би сакура за лоахбидет, чиарно би лис неписи мер Софтелши. Ай се арис Софтел замошнија, си витова губи еклесија. Шута еклесија за мајцу Улијан, арис Хајеби, ромо са ги ласки за мајдах и сега хвери. Калут ми не сваја за плавиде, би мога да сваја. Ай се ли дана че ни сакрами, будеме што знам, да ме вечерде будне. Но е сахле и цота му бија не би ти болете прокаркат и ваше на пули, а ни без мада на чени. Е, сари, аскрос система, че го блаше, знам би организацијата да ви тегет подзев, сакат ски дија, радијаци са со господина, да се бени за реалу режимши, гада се цел с информација за радијацију подзе, радијацију цел што прави ефисти. Така ше ги сети, че че хвали адевнот, че продучи ја ви смije гроз, и ту радонија радијаци ви са. Ес арис риги ти гачерева, одезрац и по сакам од пар клубзада, ето опет летрани ки цел. Одна торбе цени, мајц тависа шуеба. Едас, дулеба тавис позиција псиборбес. Ес арис, принцип ши черно долше комплис дрос, ше ни два да ве губари, ари радиометри. Маги сгареше ма дарамис, агир черни цасуас, и дзафија да ларам позиција радијација, ма дарамис. Гарко ориадни не биса да с радијација с ефонија сакро оплага, да се зосвен с мисахи патога, но джобија там и хорниот, и цо ветро ладамија, ми спису мисахи бизомарис, оздати микроорен пернац, маги земо тарис. Наме, че ви треба, наме дијаме ја ве, спен оган ми спусти. Ехла, но оплаци, оздаци ја варам, се рим, да позаби, ас Ovdje je ovdje sada imate voda norma si. To sad i petneve oba. Ali mi to ove budu sastavno, a rastu se biti ove budu mladu odijanju i patinati sarobi, i nema tako skorobne da uvijan sastavno. No, sad mod kada tari ovdje. Zdaj se čo peri razmijedna. Mladu ih moje djeti meurne oba. Zrofer bi halda. Šende njih idem ga vijem da ću je nahlovi dozda futbedi kilometra i kramit. Da, bili se ću sad zelpem imedi pokudar kala kamre, kala pribijači. Teri problema ali s magaširom, onda mova se od sadme Бидејќи часа ходе ти каде се на полиција да е се спале ки чего се тоа дели се усади на полиција смака да во мене дади клиент чија мобилизација е зона шита а во цмеб се како се тоа база кога убиец и каде се на чија мова екскурсија екскурсија би ше дијала во официјална екскурсија на садзе на градија кала ки на бакло ки купце екскурсија во фуки фуки смере кала ки без нека било ваше ше без нека не потрати Ес арис во пирвали раз шептеба таму и дар амосуни корпусеми. Рагац во Вичи Каус, били се гаре во Блесо, тоа да ти ја лепши. Едно тоа молили корпусе би арис. Шо ше би ари и Белград часни. Титан корпусе ше би лепши радијаци изгледа. Тот малури, ше не зглед мати, в принципе, ше дали ја ги дихали дара, перија могила.
თავი იყო ისეთი ბინა, რომელშიც დარჩანის ხალხი პატარა სუჩები რომ აკეთებდა და ასე შემდეგ. ну, было сталкер сам, там есть разница мина, вот, ну, რომელიც მარტო ისეც ის არის და არის არეუბება ხოლმე, მაგრამ საკუთრება არა. ეს არის ცნობილი თეშენსახურიანი პროფესები, ეგრეთ წოდებული გერბიანი თეშენსახურიანები, სამყაროს ხოლმე საფთაკავშირის ერთი, რომელიც არის თანაგერდა და ეხლა შეგომარებაში არის უნივერსიტეტი, გენერატორი ჩაიდება კიდევაც და ბოლომერის სტალკერები ჩასულან მაგრამ ბევრჯერ აუდიოს ხალხი განაგებს. ეს არის პორტის სამეკრანები, იმიტომ რომ ადრე, ну, ეხლა არის რეალურად დაგუბებული წყალი და ადრე იყო მდინარე და მან დინარე, ანუ ეს მდინარე რეალურად ვიყეთ, ჩადიოდა დნეპრში და დნეპრი მიდიოდა უკვე ქალაქიებში და როცა მოხდა შემოგვიდა სამგორეთის სამოზე აფეთქება, ეს მდინარეები გადაკეტეს, რომ რადიაციული ელემენტები არ ჩასულიყო კიევამდე. ეს არის მიტოლოგიური თეატრი პრომეთეი. სპეციალური ბიური პროექტია, რომელიც თეატრი საქართველოსში ბევრად წარმოდგენილია თეატრებს. იყო სტალკერები, ვისაც მაგავით ფილმებიც გაუშვია პროექტებზე და ნუ სპარავა. შემდეგი ობიექტი, რომელიც დავათვალიერე, იყო ქალაქ ბიგადის 126 სალარაკა. ну, первый шехедит არის ყველაზე ძველი რიგითი სალაპე, რომელიც ის საქართველოს ქალაქებში იყო. უბრალოდ აქვს ძალიან ძიმე ისტორია. სალაპოს უნდა სწორად აღიქვა ეს სიმეხაძრეები, ვინც აყოფა ქალაქს ატომურ ელექტროსადგურებს ალტებში. ну, რა თქმა უნდა, ყველა მათგანი გადაცვლილია, ვიდრე მიიღეს ეს საქართველოს რადიაციის დონე. თითო სალაპოში რადიაციული დონე არ არის, მაგრამ თუ ჩავთ სარდაფში, სარდაფში რადიაციის დონე არის ნამდვილად უფრო დაბალი. ნაპრია მაგ მექანიზმების ასაცილებელი, რომლებზეც არის ატომური რეაქტორის ნაწილაკები. და რეალურად დაბალი რადიაციული ფონი არის. ჩვენ უბრალოდ ჩავედით კარებამდე, რომელიც მიდის სარდაფში და იქ უკვე საკმაოდ მაგარი რადიაციული ფონი იყო და დაავადდა კალობა. ესე გამოიხურება კაბინეტები. შემდეგ ისეთი დაგვაყანდო ცოტა და ჩავედით აი სადაც გლასის კრანები. არის პატარა ტბა, არის მაგარი რადიაციული ფონი მაგ, ну, სადაც ვიდეთ ჩვენ აი ამ პლატფორმაზე 500 მიკროფონი. და რეალურად ნუ 200-ზე მეტი ყოფა და აქ არის ვიზა შეწყვეტა. თუ პრობლემას რო აკადემიეთ და ამის შემდეგ უკვე როცა დავდგა ამეთით სასტუმრო პოლიციაზე. სასტუმრო პოლიცია ფუნქციონირებდა დაახლოებით 92 წლამდე. და მაგითო ეს ფიზიკოსი ყველა მუშა, რომელიც ფიქრობდა თუ რა უნდა ეკნათ იმისთვის, რომ ავარიის ლიკვიდაცია შეეკეთებინა მაქსიმალურად შეეზღუდათ დაეცემის რადიაციის დონე ბიბერში და პრინციპში ნუ ნახევარ უკრაინაში, ბელორუსიაში და ბევრი ქალაქ ევროპას გადაუარყოფს ეს არის ცენტრალური მონეტარი, მაგრამ უფრო დღეს გავს ვიდრე ცენტრალური მონეტარი. ველანელა უფრო და უფრო იმატებს საწყალობა. ეს არის უკვე თვითონ ჩეხოვის სათავური ელექტროსადგური, შექება 4-მდან 3 ადგილი მუშაობს. ნატიშური აფუნქციონირებს, მაგრამ შეიძლება შეიძლება ჩართოს და გამოიქვეშონ ელექტროენერგია, ხოლო აი ეს არის დაფარებული სამი როკი ატომური რეაქტორი. ადრე ყოფდა საფთაკავშირის დროს ძველი კონსტრუქცია, რომელიც ფარავდა ყველაფერს და მისი ვადა იყო 30 წელი, ეს დადგეს 31 წლის შემდეგ. აი ხარჯებთან დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი უკრაინული არქონდა, ამიტომ ევროპა პროდუქციებმა ამერიკას ფული დადეს და დაფინანსეს ეს პროექტი. და ნუ როგორც იძახიან 100 წელი იდგებოდა და იქამდე უნდა მოასწრო უკვე ფიზიკური ყველაფრის დაშვა. ეს ცოტა ახალი ხერხი.
Ну, კიდე სხვათაშორის ეს არის ერთადერთი ადგილი შემდგომში, სადაც იჭერს მობილური ტელეფონი. ანუ, თქვენ შეგდებათ რეალურად კორპუსის სახურავზე ასვლა, ამის ემბინაში შესვლა, სენდერები გადაგერხება და დაბლური ელექტროსადგურს. სხვა ადგილას მობილური პრაქტიკულად არ იჭერს, ამიტომაც უნდა იქონიო გრაციები ერთმანეთთან საუბრის დროს. ეს ჩვენი კომპანიის სამეცნიერო აუცილებელი. Ома, შემოხედა სოციალური. Ეს ერთ დილას შევავედით ზის ამოსვლას, ამოსვლის არაფერი თეშოცახული აბოზე. ზოგადად არის ორი კორპუსი, ერთი საექსკურსიო, მეორე ჩვეულებრივი და შევავედით მეორე სასწავლებელი მდგომარეობაში ექსკურსიები არ დაყოფილა. Why the bill ამოსული ხო ჩვენამდე პრინციპიალურად არავინ არ მივიდა და მოასწრებს და დაყოფას. შეკვეთის კონსტრუქცია არის საშიშველი, აი თბილისში თეშოცახულიანი კორპუსები ჩვეულებრივი კიბეა და ამიხარ აქ გიწევს შესვლა დარბაზებში სიარული ასვლა. კიბეზე გამოგიხარ ისე. აივანზე მიდიხარ, აივანზე შემოვიდა, ისე დარბაზებში შევსვამ ხრი და მიდიხარ, აი კიბეზე ესე გეცნობიერ. არის ბოლოში დაინახოთ არის ობიექტი ჩერნობილი ორი ზოგადად დუბლის სასოფლო ფაქტორი და ისე ხალხი და მიმართ. ხელავ ზამაზად კონსტრუქცია რო პრინციპში ზუმის გარეშე ყველა ფიქსიდან ჩაწყვეტილია. ეს კიდე ფიქსით ატომური ელექტროსადგური. ეს არის ნომინალური შმაკის ბორბალი. სხვადასხვა სამი შმაკის ბორბალს არ უმუშავია პრაქტიკულად არც ერთი საათი, არავის არ უკატარებს, არავის არ უკატარებს მაგაზინია და მისი გახსნა იყო დაგეგმილი პირველ მაისზე და პირველ მაისზე. საქართველოს დროს ეს ყველაზე თავი ფავერსი არ მაგრამ ყველაზე თავარი. დღესაც საული ხო ვაფეთკება მოხდა სულ რაღაცა 3 ოქტომბრის წინ. ეს არის კალეპრიგატის პოსტის შენობა, ძალიან მომავალზე იგი საფჭოთა ტრეიდერი ფრესკები არ დაკეთებული, პროგრამები არ დაკეთებული. სუპერმარკეტის სკალა 36 წელი კალეპრიგატში იყო თანამედროვე სუპერმარკეტის სკალაზე. ანუ იყო ჩოლოდება სკალა, რაც უნდა მექანიკური, უსაფრთხო და სოციალური სკალა. ანუ წარმოიდგინეთ, რადონეზე იყო კალაპი განვითარებული, უსაფრთხო ხშირი იყო. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო და მისი ჩამოდიოდა საერთაშორისო დელეგაციები მიყავდა სწორედ ქალაქში. პრინციპში აი კორპუსის ეზოარი ქცეული იყო თქვი. ძალიან ძნელია საშუალო ზაფხულში მაგ გადაადგილება, იმიტომ რომ უამრავი გამწველება არის მაგ და მიწეს ხანახანაც გაჩეხვა და უბრალოდ გაიმერიქა. ესე იგი გრაფიკები შეიძლება ქალაქში არის საკეთესო. სიმბოლო გრაფიკი და პატარები და ზიოს მისმის ინტერესს. შემდეგი არის გადასაინტერესებული კლავატის ქალაქების მეხუთე სკოლა. არის მეხუთე პროგრამაში დაფასებული, იმუშავა სულ 1 წელი, ერთი წელი დავალია მოხდა, რითი გასწავლება სკოლა სხვადასხვა სკოლებთან. იყო ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე, იყო გაძლიერებული სწავლა ინგლისური ენის სასწავლებელში ის იყო შეიძლება. იყო გაძლიერებული სწავლა ფიზიკის, ქიმიის და სხვა სამეცნიერო საერთოს. სულაც არის საკმაოდ შეგახული სკოლა, ძალიან ცოტა რამე შეგვიჭა, არის მასურებს ინვენტარი არ გაჩენილი. ორი ინვენტარი რადიაციის გორი ხედავთ არის დორის ფაგლებში 19 მიკრორენგენი, სხვა შორის თბილისში ზოგ ადგილებში 25 არის. ეს არის ჩვენი ბინა, როგორც ჩვენ ცნობილია ტექნოლოგიაში. იყოს კარგი სამოთახია ბინა. სპეციალურად აღირჩიეთ ისე რომ მაგრები გახსნილი ყო ატომურ ელექტროსადგურზე ბინაიდან საშიშად და ინტერნეტი.
Bezgeht, den Korpus, ich weiß gar nicht, ob ich mir sami auch wieder mit Gruppe in Australien da, wir müssen Jamsi Kalachi da da viel über da, wir müssen auch wohl das ja dann ja, aber egal was auch da. Ist ja offiziell nur Statistik, aber kurz zu der Operation da was ja da mir ja nicht in Zeit zu durch, aber so offiziell nur Exkursion. Aber offiziell nur Exkursion, das kann vegan ist, weil იგი გეუბნება აქ აქ მიდი აქ არ წავიდე იმას არ მოგესვათ ამას არ გადაუგესვათ ამას არ მოგიდოთ იმ შემოვაში არ შეხვდება და აი დიდო არა ვერი შეხვდება ძიარაც და გავიხავ და გაზი და სახელზე ასულიო ფრაც წავის მოგება რაც შეიძლება წავს შვილის მანძილზე რო წაიღო მაგზალი ფიაროცი რა ქალაქში ჩავდა ფორდეს ვინაიდან გეში ჯერება მინიმუმ 2-3 ლიტრა წყალი ადამიანს უნდა იყოს. ფუნქციაში. ოდა რას ვაკეთებთ ჩვენ? ამოვიდეთ ფილტრი წყლის და წყალს ვავსებით მიტოვებულ წყალსაკაჩზე. წყალსაკაჩის საკაჩში გროვდებოდა წყალი, ჩვენ რას ვაგროვებთ? და დაფხილათ უნდა ჩახვალ ბოთლი რომ მიწა არ აღმოვიდეს, რომ მიწას აქ რადიაციის დონე, ხოლო წყალი არ აღმოვიდეს მაგას. მე წყალი ფილტრებოდა და შემდგომ უკვე მაგას ვაკეთებდით ჩაის ხალხს და ფაშოთ საჭიროს. Сосеевище сакшлави пива, веджи. А диванекзе гвезина. Братко, да есть ассоциация, садзиле томара да параллели дитациональ, да отолет, ой, да списа сича. Чего видно, да че пресно. Ну, сай радиации нишани ромелиц логика, да бито огури кафри, да, ну, поли аравс, увешиният. Убрал тантураж списа. ტიპიური იყო სამზარეულო, კიდე რა ახსენში ქალაქი პეჩი არის გაზი. მაგრამ ყველაფერი ფოლო და ელექტროენერგიას არ ჭირდება გაზი არ. შესაძლოა აბსოლუტური ელექტროსადგური. რადიაცია ბინაში არის 12 მიკრორეგიონი, რაც პრინციპში ნორმას ფარგლებში არის. ხო, შეგეძლო ერთიდე ჩვენ დავხვდეთ ქალაქ იუპიტერს, ქარხანა იუპიტერს. ქარხანა იუპიტერი არის, ну, აი თბილისში თუის არის 31 და ქარხანა ავიაციო. დაახლოებით მსგავსი ზომის ტერიტორია არის, არის უამრავი შენობა, მიწის ზედა, მიწის ქვეშა. რადიაციის დონე მაგ არის მაღალი. არის ადგილები სადაც საერთოდ არ არის რადიაცია, არის სადაც არის ძალიან მაღალი. განსაკუთრებით მიწის ქვეშა თავშესაფარში. სადაც არის შავი ფუტები, სადაც არის რაღაც რადიაქტიური ფიშერები. ეს არის სურათზე გამოსახული ადმინისტრაციული კორპუსი. ეს შეფერია ტექნიკა, ცეხები, ნუ ნებისმიერ ქარხანაში დაიდამოთ ეგეთი სამუშაო ცეხებს. ვისაც გაქვთ თამაშები სტალკერი, სტალკერში მაგარი ფიგურა ჩავარდნილი, მაგრამ ნუ ეგეთებული იქამდე სანაცვლოდ დაიგრეოდა ეს საფურა. ვერაცა წინასწარ ხდება. ასევე აღსანიშნავია, რომ ამ ქალაქში ფულმა გადაიოდნის ღერაზე მაგობრით. რადიაციის დონე სახურავზე, რაც შეეხება სახურავს. პრინციპში რაც არის კონტროლი და ფენილი, ის კარგად აგროვებდა რადიაციას. მაგრამ შეხოვაში დაიწყეს როგორც არის. ბევრგან მოაძრეს და დააფეს. ზოგადად სადაც არის 150 მიკრორეგიონი, შეეხოს. აი ამ ფაშე გარეთ ფარს და დონე მაგას ჯობია მაინც მოერიდოთ. არის უამრავი ტექნიკა ფილმა, კომპიუტერების იყო სასერვერო პატარა სახლია, მოდელი უამრავი წარმოიდგინეთ ქარხანა, რომელიც ოფიციალურად უშვებდა მაგნიტაფონებს და არაოფიციალურად რას უყურებდა კაცი შვილი არ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გასაიდუმლოებული ქარხანა. იქ შავი ფუტებიც წარმოებულა, იქ წარმოებულა კოსმოსური ხომალდების რამე ნაწილები, უამრავი რაღაც, გელი არ ვიკარიც. დირექტორის კაბინეტი. შემდეგ ავარიის მერე ამ ქარხანაზე უშვებდა უკვე იმ რობოტებს, რომლებიც შლიდნენ იმ ატომური შეფერსაგორსო. ადამიანები ვერძლებდა ფიზიკურად, აი უნდა გემუშავოთ უკვე წარმოსთვის, რომ უბრალოდ ადამიანი ხალხი უახლოეს საფუძვლის ქვეშ. ესეთი სასერვერო იყო დესკანს მათ და მხოლოდ არაბებიანი დარჩებიდნენ. ესეც საინტერესო გაბედულება ქონდათ მაგათ მოკითხებული, კარგად ჩდებოდა საჩვენებს ახლის დიზაინში.
Bibi ur kabineti, Atmos. Tuvalar laboratoriyadan ve de olduğu gibi Arafat kıtsevi. Karhan'a bir uşağla oraya da sıra Tamam, sauna çıkıyorlar da, sonra zaten zaten öyle rahatsız oldu. Ben şimdi de hiç çıkıyorum. Bu ne oldu ya? Bu ne oldu? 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 Sardapi, bu sardapi sardapi bu kadar olası çok oldu. Çalak ziyat. Şimdiki ürme ve sonra deşmakiz borbalsın. Ես արիս կալ պրիպետիս սամիսի դպանիտիմ, որոց չերմոգես ապրիպետ, միվոնիրած կամոգիս ուրատերիքում է ամեշմակիս գորմիս. Հադիացիս դոմ է ակարի կանխոտ սիտոր է գենի, վինայիտացիս ամոյդանց չտեղոն է Սայնետի աղացա ու այդավար շուաշի ասում ու զեմ հիտոտա մատա վերանգովաց տարեք, ու նայդա պոլիցիան դա եսմո կաղաչի սիարում իտա ու ճալորդ տերիտորն է։ Ես համիտ շեպնով բելորուսեմի դա ուսխածերովի Ատոգրոնմա իմ ուշանք։ Ադրի վտավ է։ Կոնեք ամանդի պետա ագադայի ուսերացին։ Այս այկի դեղ պետատիս գհապիտեմի, անու վիղացամովիս դեղացամովիս դեղացամովիս Ամիտով աստեղիս գանալում բաշի մակիս սխատվալի ամապակի բոտահարի ալուրի ունամ եկսուրսի ադիս, դեպարվ ծետրալու ուհետանց է, այսեք իշիկնի տարի սկորտուրի տարվազիմ, եվ աշիկ տարի կինոտրիատի Իմ սմակիրը թոր համենայիրատպատ շեինար չունոնի խավորովա, բիրեքիտ շերիար բատեր սապջև են, իսե խրիյան ծոավ են, հացևս մարավ են կիտելացնար, ու նելը մելը իկարգեպա ուգու է իմ տորը կալակիս շանում է, ու եկ Հոնում ոտ հերց անամոս չերում կտալում այդ կալ պրիպետի, մի տորում էլ այդ կիրուստերում կտանդրալու կավետ, հայց ավետիտ ոբյեկցը չերնովը լորի է, այս դուլդարացանությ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  Ano, sáte mi verávať. Poď, keď to si téma. A my ho trápom vedenie, im sa nám za peši. My sa prevali cárcera. Այս է տեշի կոտքերիմ, ուջամշի գավրիան է սողոզնատի կիլոմետրի, շվիտիտ վիսվանցինց է, սկաշիներիտ կիլոմետրի, այդ ուջիմ, այդ ուրածին դա այդ ձալիանց դեղ եվ է դա, դեղա թու առախար միջուորի կիլոմետրի,
ბევრი არო გაუჩერებულან და არა გაქვს ოპორტუნი. სადაც მეერი კომპლექსები გამოვა. ამიტომაც ყველა წარმოები ძალიან ბევრი წინა შეფერი და ის შეშველი. ის არის და მეორე განაცალავონი შეძინა ხალხებს, მაგრამ საპორტიზმი იყო და აშესულა. ეს ეს მიტოვებული სამეურნეო ტექნიკა, ტექნიკა კარგად ხონავს, იწება სადაც 250 მიკრორენგენიდან და ზემოთ. Да, мак виполне ерсети полозе радиационни атили, а та 752 микрорентгени сач. Норма абсолютно загадочная. Сало. Хауси загадка. შემდეგი ობიექტი, რომელიც დავათვალიერებთ, იყო სარაკეტო საზენიტო კომპლექსი ვოლხოვი, ეგ იყო ჰაერ საწინააღმდეგო სამხედრო ნაწილი, რომელსაც უნდა დაეცვა ის ობიექტი ჩერნობილური ამერიკელებს შეედიათ საზღვარგარეთ. პრინციპში არის ძალიან დიდი ტერიტორია, რომელზე არის ერთი მიწისქვეშა ბუნკერი. ჩაიდეთ დიდი ბუნკერია ზომაზარი, აქ იყო რაკეტები. Да, да, шифо, чорный объект, я бы садгули автомат, да, азарма да, у вас ещё нет. Акат сакмогеди радиационный фонი არის და ნუ ექსკურსიები, როგორც ლეგალური, ასე არალეგალური, მაინც ამადგენს დიდი დაფალიერები, რატომაც არის პოპულარული, თუმცა საკუთარ ინტერესს არ ჰქონია. ეს ის ფიდერაცი. სამახსოვროთ, უისლა პროფილის ანდალო. ეს არის უკვე ბაზარმა სამსჯერის საწების კოლუმბელი პროდუქტები ის შემდეგ აი ეს საინტერესო მასალათი კატეგორია სამშობლო ლინკები და ამის მერე ჩვენ მივედით ესე იგი დუგა არის ეს ძველი ობიექტი მაგრამ ჩვენ მივედით მანდიო ექსკურსიები და პატარა ისეთი მოუვარეთ გავჩერდით მეორე ობიექტზე რომელსაც ვია ვენზე კრუგი ეს არის ატმოსფერული ზონდირების სისტემა და ეხმარებოდა მაგ დუგას უცვლიდა სიხშირეებს რომელსაც ის უსმენდა თქვა ამერიკას და დასავლეთს იმიტომ რომ ის უშვებდა სხივს სადაც ატმოსფეროში ატმოსფერო გაიერთებოდა ჩადიოდა ქვევით და სწორად მოემუშავა ეს მეორე სისტემა მაგას ეხმარებოდა და რეალურად რისგან შედგებოდა ხო ეგეთი სახალხო მანქანას მაგ რადიაციის ფონი არ აქვს მაგას შეიძლება დაშლეში კონტროლერი აპერატორიებად ეს არის რადიოცენტრი პრინციპი დატაცებს თანამედროვე იყო აპარატური გადაჭრილი მაგ დროს როგორც თანამედროვე აპარატურა იყო გარშემო იყო 240 ანძა ორი კარი იყო და რაღაცას თავისთვის გამოწმებდნენ და იქიდან ვიდეო და კაბელები უკვე დუგაზე და იწნებოდა ეს ხშირეები იმანაც საფაში იყო წყალის ხოშო თვითონ გემრიელი ვიტრებრიკაში ეს უკვე შეიძლება შეგობის და როგორც იქნა მივედით ჯოგამდე ესე იგი დუგა შედგება ორი არიცისგან ერთი არის 130 მეტრიანი სიმაღლე აქვს 130 მეტრი ხოლო სიგრძე აქვს დაახლოებით 400 მეტრი მეორე არის 150 მეტრი და სიგრძეა დაახლოებით 300 მეტრი ანუ არის 30 მეტრი უფრო მაღალი ვიდრე ბილდბორდ ნიმისი და სიგრძეში არის 300 მეტრი წარმოიდგინეთ არხელ რკინის კონსტრუქცია რომელმაც პრინციპში ეგუთიფის ამუშავია ნორმალურად დღესდღეობით იძარცვება მაგას შეიან აბარებენ ჯარჩში და უფრო და უფრო ცუდეში არის და უნდა მომესწრო ამ ობიექტის ნახვა ნუ არის ზა გასაკუთრებით თორსა და ფედალტრა იმდენი პატარა ხარია და ძალიან შედარებით. Ну, რა თქმა უნდა, ვეთი 0.50 მეტრიან ანძაზე, ნახოთ 25 აუდიოდეს. ძალიან ძნელია მანდასოთა. ყველა საინტერესო მანდი ხო ლიფტი და ჩიმო წაწერა მხოლოდ ოფიცრებისთვის, ანუ დიდი ჯარისკაცებს ეს ისეთი ფუძოთ მანდასოთა. ესეთი პატარა აიგნები არის, აიგნებზე და პატარა ისეთი გუბი, უფრო ავტოსები იყო დაჭიმული და რაღაც ის ჩამოყარა ანალოგი და თქვა.
Ahora, ¿qué tal?
YouTube-ar, gamoizeret, ucuret, fanibadonet, adusit, kitkoret.